მოგესალმები ჩალო ლიდერ სპორტიდან ეს გადაცემა სახელად დუბლია და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ არ ჭირდება გამოცხადება მოკლედ როგორ ხარ რატი როგორ მიდის ვარჯიშის ამბები შვენიროთ რომ მითხრა შენ აქამდე წყობილ ხარ ესპანეთში ნადრევ ასაკში და აი წელს რომ ჩახვედი რაიმე ისეთი ხარ დაგეუფლა ხელახლა თუნდაც ადაპტაციის შემთხვევაში რაც არ ყოფილა აქამდე და რომელიმე ასპექტში ხარ გაგიჭირდა კიდეც ვიტყოდი რომ ერთადერთი განსხვავება რაც იყო ჩემი ეს დონის შეცვლა იყო ასე ვთქვათ იმიტომ რომ გამოვლენილი მაქვს ესპანეთის ასაკობრივები და ესპანეთის პირველი ლიგა და ასაკობრივები საკმაოდ განსხვავდება ერთი რაც მეხმარებოდა ის რომ ენა ვიცი კარგად ბავშვებიდან მოყოლებული მახსოვდა და ესპანელი ხალხი და ალაპარაკობს არც ერთ სხვა ენაზე მარტო ესპანურს აღიარებენ და ენის ცოდნა ძალიან დამეხმარა თადის ფაქტორზეც რო ისაუბრო თანაგუნდელი და ცალკე თუ დაგეხმარა ხელახლა ადაპტაციაში რა თქმა უნდა ძალიან გამიმართლა რომ ესე ვთქვა პირველ პროფესიონალურ კონტრაქტი სადაც მოვაწერე იქ იყო ძალიან ჩემი ახლო მეგობარი რომელთან ერთადაც რავი ბავშვობიდან მოვდივარ და ძალიან კარგად დამხვდა ტადის ოჯახსაც ვიცნობდი უკვე აქამდე და სულ პატიჟებს სულ ერთად ვატარებთ გასახდელში მარტო მე და ეგლაპარაკობთ ძალიან ხმამაღლასა და შემაწუხებლად და რა თქმა უნდა დამეხმარა არა მარტო მოედანზე მოედნის გარეთაც ვინაიდან ძალიან მიყვარს საკალათბურთო ბოტასები სულ ვაკვირდები ხოლმე ხა ჩვენს კალათბურთელებს ალკე და შენც და ბოლო პერიოდში რამდენიმე ბოტასი გამოიცვალე რომ მითხრა რომელია შენთვის ყველაზე გამორჩეული პარკეტს გარეთ წმინდა სპორტული ბოტასი და პარკეტზე ეხლა საბოლოოდ რომელს პარკეტის გარეთ ეს ბოდრა ცოტა სხვადასხვა ბოტასები მაცვია, ანუ ეხა რაც მაცვია, სალომონები ცოტა მოდაში შემოვიდა, მე кайხანია მაქვს და ნიუ ბალანსები მაქვს ძალიან ბევრი, ძალიან კომფორტული არის, ესეთან ცდილობ რო სპორტული ბოტასი ერთსაც რომელიც მეტნაკლებად თუ ხდება ყველანაირ სტილს და მოედანზე როგორც თქვი, ჩემზე კარგად ხსოვნია, ოღონდ ბევრი ბოტასი გამოვიცვალე მართლა. რაღაც ხანდახან მიჭირს ხოლმე იმ კონკრეტული ბოტასის პოვნერითიც კომფორტულობს ნო. თან ხვდები რომ ცოტა მსუბუქი ბოტასი გჭირდება შენ ახ თუნდაც ჯორდან 36-ები ხო გაქვს? მაქვს. და აი შანსი რა უნდა მოხდეს რომ ეგ ჩაიცვა ვარჯიშის გარეთ. ხო, ის გამომიგზავნეს და რაღაც ვერ მოვირგე, მაგრამ ეს ბოდროა ლებრონის ახალის ბოტასებზე ვარ, რამდენიმე წყვილი მაქვს და ნახოთ აი შეიძლება ნაკრებში მაგები თვითონში. ყველაზე ხშირად მარტო როცა რჩები ხოლმე ინდივიდუალურად რაზე ვარჯიშობ არის როლა არის თქვა გამძლეობა თუ აი რაზე ვარჯიშობ ხოლმე მარტო როდესაც ხარ დარბაზში. აი კონკრეტული მომენტების წაკითხვაზე რაც მიწევს ჩემ პოზიციაზე პიკენროლიდან გამოსვლა და იქიდან აი უმეტესად ხარ თქო უნდა წროთან ერთად ვარჯიშობ რომელიც მე უნდა კონკრეტულად რა უნდა გავაკეთო ასე რომ ყოველი ვარჯიში სხვადასხვა რაღაცაზე არის კონცენტრირებული და აი უმეტესად ეგ არის რა აი მოედნის წაკითხვა და კონკრეტულ მომენტში გადაწყვეტილების მიღება დაცვას როდესაც თამაშობ ამას ალკე განვიხილავთ მე მაგრამ მანამდე გიწევს ხოლმე ყოველთვის მიპრესინგება ერთი ერთზე პერსონალურად თამაში აი ვთქვათ მოგიწია ბოლო 1-2 წუთის გატარება პარკეტზე ოღონდ ეს 1-2 წუთი შენთვის არის ურთულეს იმიტომ რომ დაიღალე თუმცა მწვრთნელი გეუბნება რომ გიწევს რატი შენ უნდა იყო და შენ უნდა აიყვანო აი ამ დროს საიდან იკრებ ძალას რომ იმ ორ წუთში სადაც იდეა შე ენერგია საერთოდ არ გაქვს მოახერხო ბოლომდე შენი მეტოქის მარწუხებში ყოლა ჯერ იქიდან იწყება რომ თქვა ეგეთ ბოლო ორ წუთში რასაც თამაშობთ უმეტესობაში წველი აღარს გთხოვს რომ მიაპრესინგო იქიდან გამოდინე თუ ხვდება რომ ადამიანი თუ დაღლილი არის ისეთი შედეგიანი შეიძლება არ გამოვიდეს ის მიპრესინგება როგორც გამომდის ხოლმე სხვა მომენტებში მაგრამ მაგ მომენტში უკვე როცა ნათამაშები მაქვს როცა გზნობ ჩემო წინააღმდეგ ესე უკვე ვიცი თუ რა მოძრაობა უნდა გააკეთოს როგორც აღნიშნე ენერგია როცა აღარ მაქვს იქ უკვე სულ სხვა თამაში იწყება და ბევრად მეტი ფიქრი გიწევს ვიდრე აქეთი კითხტუნაობა და მეტოქის დაღლა ამიტომ ველოდები სულ კონკრეტულ მომენტს მაგალითად ისპანეთთან როცა წავართი მთელი თამაში ვაპრესინგებდი მაგრამ ზუსტად იმ მოძრაობას ველოდებოდი მთელი თამაში რასაც რასაც გააკეთა მოწინააღმდეგემ და უმეტეს შემთხვევაში ეგრე ვარტმევ სულ ბურთს, როცა უყურებ, სულ ცდილობ რომ დავითვალო თითებით, თუ ვთქვათ რამდენი დარტყმა ჭირდება, რომ ბურთი გადმოიტანოს. ან ვთქვათ, ჩემ თამაშამდე უყურებ მის სხვა თამაშებს და ვიცი, როცა ის არის დაღლილი რა მოძრაობას აკეთებს და რა მოძრაობაზე შემიძლია რომ დავიჭირო ის. სპორტის სხვადასხვა სახეობაში სხვადასხვა სპორტსმენისგან მოგვისმენია განსხვავებული მოსაზრებები თუ რა განსხვავება სანაკრებო და საკლუბო თამაშებს შორის. შენ რომ მითხრა, როგორ ემზადები ხოლმე სანაკრებო თამაშების წინ, რა მუხტია და რამდენად განსხვავებულია საკლუბო თამაშებისგან?
საკმაოდ დიდი განსხვავება ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. ჯერ პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით რაც არის, რასაც ხედავ რომ უკვე დიდი ვარსკვლავები აკეთებენ, მაგალითად ჩვენთან ფეხბურთში კალბუში სულ ერთი არის, ის ეგო რაც გვაქვს, ცოტა გვერდზე უნდა გადადო. როცა ნაკრებში თამაშობ, იმიტომ რომ სხვა დანიშნულება აქვს ნაკრებში თამაშ და სხვა დანიშნულება არის, როცა საქართველოს დროშა გახატია. ამიტომ თქვათ, როცა ყოფილი თამაშები სადაც 40 წუთი ვითამაშია და ყოფილი თამაში სადაც 15 ვითამაშია ნაკრებში, მაგრამ იმ 15 წუთსაც რომ თამაშობ, ყველანაირად ვცდილობ რომ იმ 15 წუთში ვიყო სარგებლიანი და არ ვიფიქრო იმაზე რომ აუ წინაზე ხო 40 ვითამაშია, ეხლა რატო არ ვათამაშებს იმდენს და ეგეთი პატარა დეტალები, იმიტომ რომ იქ იმ შენ ეგოს თუ კარგავ, სულ სხვანაირად ჩანს ვიდრე შენ გუნდში ფულს გიხდიან და სხვა რაღაცა არის სულ კლუბში თამაში. სიკეთება ნაკრებში თავიდან ბოლომდე. სხვა მოწოდება არის ეგ და სხვა მოწოდება აქვს. ჩემი ტრადიციული შეკითხვა სანამ გადავალთ პრაქტიკულ დავალებებზე. ყველაზე უცნაური ქართული სიტყვა რაც იცი? რაც ვიცი თუ რაც ესე მეუცნაურება ცოტა რომელიც გინდა. აი ნაბახუსებს ვიტყოდი, იმიტომ რომ სუპახმელია ისმის და სუპახმელია ისმის. ახმელია ისმის და ნაბახუსები ცოტა ისეთი. ისე ბახუსი იცი შენ? გაქვს ხომ ნაბახუსი? არა. არა, ნაბახუსები არ გაქვს ხომ? არა, ძალიან კაი. კაი, ეხა გადავიდეთ და განვიხილოთ რაღაც რაღაცები. გადავიდეთ. სამამდე ვითამაშოთ. სამამდე? ხუთი იყოს მაგ. სამიანი ორია, ხო? კი. კაი. ეს ჩემი ხმა ისმის? კი. აი ესეთი რომ დაგხვდება, ესე უნდა შეიყვანო შეგვით. აი ესეთი რომ დაგხვდება და მე უნდა დამეწყო მგონი, ხო? აი ესე ხუთამდე ისე მარტივადაო. მოდი, პოდეგრი არ გამწირო. აი სამ. აი გარედანაც ვისვრი. ა სამამდე? არა, ხუთამდე და თქვა სამი ქულა ეგრე აიღე, პირობითად ვამბობ. კარგი. და მე ერთი უნდა გააფუჭო. It's my time. გაუჩეკოთ. აუ, ძალიან ცუდი შეგრძნება. აი, როგორი ცუდი შეგრძნება, იცი? აი, ამას ჩვენ ვისხმაც არ უნდა რომ მოვედი რომ უთხრა, ეგეც არ სჭირდება. ორი. ანა! კაი, ეხა აღარ გაძლევ სამწამიან შემოსვლის უფლებას. უფლებას ეხა მე რო არ მოგცე რა ხეირი, მაგრამ აღარ შეხვიდე. არ დაამთავროთ, ხო? გადავრჩით. აი რეალურად ახლა მე რომ მქონდეს მარცხენა ხელის უპირატესობა, არა აზრი არ აქვს. მარცხენდანაც შეგიტევთ. ეხლა იგიც რატო გითხარი? როგითო მაი აქეთ როგორც აი ამან ტურისტული გადაწყვეტილება მინდა რომ მივიღო რაღაც. MJ სტილში. ბუმ! აუ ეს დარჩება ისტორიას. ჩემს შვილებს, შვილიშვილებს მოუყვები რომ საქართველოში ერთი საუკეთესო ვინც იყო დაცვაში, იმას ჩაუგდეთ ან როგორი? კაი. 3-1. ეგ იყო ჩემი გაგწინება, შო? სამქულიანი არისო ჩემ. No way. მადლობა. ეს იყო ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, მაგრამ სანამ მორჩება, რატი ახლა დასვამ შეკითხვას და პირველი 10 სწორი პასუხის. მოვიღო. კონი ადამიანი მიიღებთ რატის ხელმოწერილ მაისურს. თურქეთის წინააღმდეგ ევრობასკეტზე რამდენი ოვერტაიმი დაგჭირდა იმისთვის რომ მოგვეგო თამაში? ვინც ამ შეკითხვაზე პასუხს გაგცემთ, აი პირველი 10 კაცი ვინც იქნებით, გადმოგეცემათ კიდევ ერთხელ მეორებ. რატის ეს მაისური, კიდევ ერთხელ მადლობა. დარჩით ჩვენთან ერთად, უგულ შემატკლოთ რატის ნაკრებს, წარმატებები როგორც საკლუბო ასევე სანაკრებო ამბებში. გონი მართლა დავიღალ. აი გაუხურებელზე არ უნდა მეთამაშოთ, მე პლუს მინუს 2 ქულას ჩავაგდებდი კიდე.
მოკლედ არ დაგავიწყეთ რომ გამოიწეროთ ლიდერ სპორტის Facebook და YouTube გვერდები, დაგვიკომენტაროთ ვინ გსურთ იყოს ჩვენი შემდეგი გადაცემის სტუმარი და რა ვიცი, მომავალ შეხვედრამდე.